რა პროფესიის გვინდა რომ გამოვიდეთ? Პატარობიდან მოყოლებული ჩემთვის ეს კითხვა ძალიან ბუნდოვანი იყო და არ წარმომედგინა რა პასუხი შეიძლება დაქონდა ამ კითხვას. Მე მგონა რომ წლების სვლასთან ერთად უფრო კაფიო და გასაგები გახდებოდა ამ კითხვაზე პასუხი. Მაგრამ ეს ასე არ მოხდა, ალბათ იქიდან გამომდინარე რომ ირგვლივ შექმნილი ვითარებიდან და პროფესიების და კარიერული გზის არჩევნებიდან სიიდან გამომდინარე მე არაფერი მაინტერესებდა და არაფერი მომწონდა იმდენად რომ რაღაც კონკრეტულ ერთზე ჩამეთვალა და მეთქვა, აი ეს იქნება ის პროფესია, რასაც მინდა რომ სამუდამოდ გავყვედა, ჩემი იქნება მეთქი. ძალიან რთულია, როცა ასეთი ფიქრით ვცდილობ ისწავლო კარგად, კონდეს კარგი აკადემიური მოსწრება დაეფლო ახალ ცოდნებს, იმიტომ რომ თითქოს ვერ ხედავ რა შეიძლება გამოგადგეს ეს ყოველივე, როცა სასრული პროფესიაც კი არ გაქვს არჩეული. ერთადერთი რაც ბავშვობაში მაიმედებდა და ასე ვთქვათ მომავლის იმეც მაძლევდა, იყო ის რომ გამოჩნდებოდა რაღაცა უცხო ტიპის ახალი პროფესია, რაც არ მქონდა წარმოდგენილი და ეს იქნებოდა ჩემი ცხოვრების გაგრძელების საუკეთესო გზა. თუმცა ამის საპირისპიროდ ძალიან ტიპური და სტანდარტული აკადემიური ცხოვრება გავიარე. ბიზნესის ადმინისტრირების ბაკალავრი გავხდი მარკეტინგის მიმართულებით და 21 წლისამ დაიწყე მუშაობა სარეკლამო სააგენტოში. ეს არჩევანი განპირობებული იყო ჩემი ბიზნეს სექტორით დაინტერესებით და იმდროინდელი ტრენდულობით. მაშინ ძალიან ბევრი ბიზნესის კურსის კურსდამთავრებული იწყებდა სარეკლამო სააგენტოში მუშაობას როგორც პირველ სამსახურად, ასე ვთქვათ. ეს ნაბიჯი ჩემთვის არ აისახებოდა რაღაც ფუნდამენტურად მნიშვნელოვნად. მაშინაც კი ანუ ხვდებოდი რომ ეს არ იყო ბუნებრივად ჩემთვის ის ტერიტორია და ის საქმე, რაც მინდოდა რომ მთელი ცხოვრება მეკეთებინა, თუმცა იმასაც ვერ ხედავდი რა შეიძლება და ყოფილიყო უკეთესი გამოსავალი. ამ ყველაფერმა ძალიან დამაბნია, თუმცა ის არ ვიცოდი რომ ამ მომენტში დაიწყებოდა ზუსტად ის პერიოდი, როცა ჩემი ცხოვრება შემოტრიალდებოდა და დავინახავდი იმას, რომ კითხვა რა პროფესიის მინდა რომ გამოვიდე, შეიძლება საერთოდ არ იყოს რელევანტური ჩემი მომავლისთვის. სანამ მომავალზე გადავალ, ცოტა რამ ჩემ წარსულზე, მე ტექნიკური ბექგრაუნდის ადამიანი ვარ, დაამთავრე მათემატიკური სკოლა და ყოველთვის ძალიან მიყვარდა მათემატიკა, ფიზიკა და ზოგადად ისეთი საგნები, სადაც ლოგიკურ კანონზომიერებას დიდი ყურადღება ენიჭება. ბავშვობაში სკოლაში სულ ფიქრობდი რომ თუ მათემატიკოსი არ გამოვიდოდი იმ საქმეს, რასაც ავირჩევდი, დიდი თანაკვეთა მაინც ექნებოდა მსგავს ტიპის დისციპლინებთან, მაგრამ ესე არ მოხდა, მოხდი ბიზნეს სექტორში და იმის გათვალისწინებით რომ მარკეტინგი, უფრო კონკრეტულად ციფრული მარკეტინგი, ხოლო თუ კიდევ უფრო დაკონკრეტდებით ციფრული მარკეტინგის კრეატიული მხარე თითქმის არაფრთად იკვეთება მათემატიკურ საწყისებთან, მე მაინც ჩემს ყოველდღიურ საქმიანობაში აქტიურად ვიყენებდი იმ მოდელებს და სტრუქტურებს, რასაც ტექნიკურმა აზროვნებამ მიმაჩვია. ამას ვაკეთებდი ორი მიზეზით. ერთი ის რომ თვლიდი ასე უფრო ეფექტურად შევასრულებდი დაკისრებულ სამუშაოს და მეორე ძალიან მარტივი უფრო კომფორტულად გრძნობდი ამ განმოსახედიდან და ამ მუშაობის პრინციპებით თავს. გავიდა გარკვეული პერიოდი სარეკლამო სააგენტოში და მე ვხედავდი რომ ეს ყველაფერი ძალიან კომპლექსური და ძალიან მარტივი იყო იმ გაგებით რომ ირგვლივ ძალიან ბევრი კომპონენტი იყო დაუბალანსებელი, ჩამოუყალიბებელი, არაოპტიმიზირებული და მე ამ ჩემი ახალი მიდგომით და ასე ვთქვათ სხვა დისციპლინების შემოტანით რაღაც უკვე ჩამოყალიბებულ სტრუქტურაში ბევრამეს ვცვლიდი და ეს ერთ შეხედვით მომხიბვლელი და საინტერესო იყო. თუმცა ეს აზრი უფრო და უფრო გამიძლიერდა ასე ვთქვათ დროის სვლასთან ერთად და სხვადასხვა სფეროებსა და ინდუსტრიებსაც გადაწყვეტა ჩემი გადმოსახედი და ეს ვთქვათ ეს წყალი გადავასხი ბევრ სხვა რამეს. არ ვიცი ეს რამდენად სწორია და რამდენად ასე ვთქვათ დროის სვლასთან ერთად უფრო დავინახავ ამის შედეგიანობას, მაგრამ იმის თქმა ნამდვილად შეგვიძლია რომ ჩვენ ქვეყანაში მაინც ძალიან ბევრი მიმართულება და სფერო ჩამოუყალიბებელი და ასე ვთქვათ ცუდად მომუშავე, ასე რომ ცვლილებების შეტანა რაღაც დოზით მაინც ყველგან საჭირო მგონია. დრო გადიოდა, მე აქტიურად ვიყენებდი ჩემს ინტერესებს და ბუნებრივ ასე ვთქვათ საწყისებს და რაც მართლა მომწონდა, კერძოდ ტექნიკურ საგნებს, ტექნოლოგიებთან სიახლოვეს, ხელოვნების დარგების მიმართ დაინტერესებას ჩემს ყოველდღიურ საქმეში. ხედავდი რომ ამით არამხოლოდ ჩემ კომპანიაში ვქმნიდი რაღაც ახალს და საინტერესოს, არამედ ზოგადად ინდუსტრიაშიც ძალიან ბევრი ახლებური პროექტი დავიწყეთ და ამას რეალური შედეგი ჰქონდა წლიდან წლამდე და ეს ძალიან მახარებდა და მაბედნიერებდა. თუმცა ის უნდა აღინიშნოს, რომ წარუმატებელი ექსპერიმენტიც ბევრი იყო, მაგრამ მე მგონია, რომ ეს ასაკისუსად მაგისთვის არის კარგი, რომ ასეთი შეცდომები დაუშვათ და მეორე ბევრი არ ვიდარდოთ ამაზე. დროის სვლასთან ერთად ჩემი დამოკიდებულება ამ ტიპის სამუშაოსთან და ზოგადად სიტყვა მუშაობასთან ძალიან იცვლებოდა. ხედავდი, რომ ძალიან მარტივი იყო იმ კომპონენტების დაჭერა, რაც ცუდად მუშაობდა რიგ საქმეებში
და ერთადერთი ბუნებრივი და ასე ვთქვათ ყველაზე მართებული იარაღი რაც წარმოედგინა ამის დასაპირისპირებლად იყო ზუსტად ის ინტერესები და ის საწყისები და ლტოლვა რაც ბავშვობიდან ჩემში იყო რაც არავის არ უსწავლებია და მართლა ბუნებრივად მაინტერესებდა და მიუხედავად იმისა რომ ეს არ იკვეთებოდა რიგ ინდუსტრიებთან და ზუსტად ეს მგონია საინტერესო კომპონენტი რომ არ არის აუცილებელი რაღაცა მიმართულებებს და რაღაც ცნებებს შევხედოთ მხოლოდ იმ ჭრილში რაც სხვა დაადგინეს რაღაც კარიერული გზისთვის აუცილებლად არ ვამბობ რომ რაღაც ცოდნები მთლიანად მოწყვეტილია კარიერებს ანუ მაგალითად შეუძლებელია იყო ექიმი თუ საერთარიცი ბიოლოგია ან ვერ იქნები ვებ დეველოპერი თუ მათემატიკის ანიბანი არ გაგეგება მაგრამ ამის მიუხედავად მე მაინც ხედავდი სიმართლეს ერთ ძალიან მარტივ წინადადებაში რომ ჩვენთვის ყველა ძლიერი სამოქმედო იარაღი არის ის ინტერესები რაც ჩვენგან არის აღმოცენებული და რითიც შეგვიძლია რომ განმოვითაროთ როგორც ჩვენი თავი ისევე გარემო ჩვენ გარშემო ამ ტიპის მუშაობით მე ძალიან კომფორტულად გრძნობდი თავს თვითონ ყოველდღიური სამუშაოც ბევრად სასიამოვნო და უკეთესი იყო და რაც თავარია შედეგიც საინტერესო გამოდიოდა ვერ ვიტყვი იმას რომ მთლიანი ეს პროცესი იყო რაღაც ძალიან საინტერესო ყოველთვის მარტივი და ასე შემდეგ ანუ ცხვირიც ბევრჯერ წამიტეხავს ძალიან ხშირად მეშინოდა იმ მომენტის რომ ხوار ვეჭიდები ისეთ სფეროს რაც უკვე დაღვინებულია რაც ფუნდამენტში უკვე მყარია და ამით ასე ვთქვათ ხوار შევდიოდი ისეთ ტერიტორიაზე სადაც რამეს გავაფუჭებდი მაგრამ ნუ ჩემი ძილე გამოცდილებით იმის თქმა მაინც შემიძლია რომ ამ მიდგომებით და ძველი მოდელების შეცვლით და დაჩელენჯებით ბევრად უფრო კომფორტულად გრძნობ თავს სამუშაო გარემოში და ყოველ შემთხვევაში იმ პროდუქტებს რასაც ვქმნი ძალიან კარგად მაგზობინებს თავს უკვე დადებული შედეგი. და კითხვაზე რა პროფესიის მინდა რომ გამოვიდე დღესაც ისევე არ მაქვს პასუხი როგორც 20 წლის წინ არ მქონდა. ჩემი აზრით ხშირად ტერმინები და პოპკულტურაში მიღებული რაღაც ფრაზები არასწორად წარმოდგენას გვიქმნის რაც რიგ საკითხებზე ან მთლიან ცხოვრებაზეც კი. და რაც ვისწავლე არის ის რომ ესეთ წინადადებები არ უნდა მივიტანოთ გულთან და გონებასთან ახლოს და პირიქით შეგვიძლია მსგავსი ცნებებიდან არაფერი არ მივიღოთ როგორც აპრიორი სწორი დებულება ან ანგარიშ გასაწევი აზრი. პირიქით შეგვიძლია შევცვალოთ, დავაჩელენჯოთ და ისე გადავაკეთოთ, რომ ჩვენი თავი და ჩვენი ინტერესები მოვარგოთ იმ სამუშაო გარემოს, სადაც ბუნებრივად თუ რაღაცა სხვა გზებით აღმოჩნდებით. ყველაზე ავალი და სწორი მუშაობის პრინციპი ზუსტად ეს მგონია, რომ იქიდან ამოვიდეთ, რაც ჩვენთვის მართალი და ასე ვთქვათ ლოგიკურად გამართლებულია. და ანუ ამ პრინციპებით ჩამოვაყალიბებდი აზრს ესე თუ თქვენი ინტერესები და რაღაც მიმართულება რაც რაშიც გინდათ რომ ცოდნა ჩადოთ პირდაპირ ეკვეთება რა ტიპის პროფესიასთან ძალიან კარგი თქვენ გაქვთ ერთგვარი შპარგალკა თუ რა უნდა ისწავლოთ რა კურსი უნდა გაიაროთ სამ უნდა ჩააბაროთ და შემდეგ უკვე გეკითხებათ რაღაცა არჩევანი პროფესიებიდან და ანუ დაიწყებთ მუშაობას რაც მიმართულებით მაგრამ თუ ეს ესეთი ნათელი არ არის ეს ამას ვერ ხედავ როგორც პრობლემას და პირიქით როგორც შესაძლებლობას ეგრე უფრო დავაპოზიციონირებდი ანუ თქვენი ინტერესები უნდა გაშალოთ მიიღოთ თავარი ასე ვთქვათ ვექტორები ამ ინტერესებიდან რაც გინდათ რომ მომავალში გამოიყენოთ და ზუსტად ასე შეეგებოთ კარიერულ გზას ჩემი მცირე გამოცდილებიდან გამომდინარე შემიძლია ვთქვა რომ ამ პრინციპით ბევრად უფრო მეტ ადამიანს გაიცნობთ ბევრად უფრო მეტ პროექტზე იმუშავებთ და საბოლოოდ თქვენი სამუშაო გარემოც უფრო მრავალფეროვანი და საინტერესო იქნება მთლიანობაში. და თანამედროვე სამყარო იმდენად ცვალებადი და დინამიკურია, ცოტა აბსურდულიც კი მეჩვენება ის აზრი, რომ კარიერას და პროფესიას იმავე პრინციპებით ვირჩევდეთ, როგორც ვირჩევდით თუნდაც 50 წლის წინ. ყველაფერი ძალიან სწრაფად იცვლება და თან თუ გავითვალისწინებთ ქართულ რეალობას, ბაზარი იმდენად ნედლი და ჩამოუყალიბებელია, რომ ყველა კომპონენტში მგონია, რომ შეიძლება ვიპოვოთ რაღაცა სუსტი, რაღაც მცდარი და ამას დაუპირისპირდეთ ჩვენი ამოსავლით და ჩვენი ცოდნით. ინტერესები ხომ ყოველს გაგვაჩნია, ანუ ერთი რამ მაინც გვირჩევნია მეორეს და ანუ ეს უკვე საკმარისი ინფორმაცია მგონია მე სტარტის წერტილისთვის. და მთლიანობაში მგონია, რომ ზუსტად ამაზე ფიქრით და ჩვენი ინტერესების გაშლით და გარმავებით ბევრად უფრო მეტის სწავლა და გაკეთება შეიძლება, ვიდრე დიდი დროის იმაზე დახარჯვით, რომ ვიპოვოთ სწორი პასუხი კითხვაზე, რა პროფესიის გვინდა რომ გამოვიდეთ. მადლობა.